Ենգելის ასილექსი ცნობილი ქართველი მწერლის ახალი პოეტური კრებული გამომცემლობა ინტელექტმა დასთანხმდა. ახალი გამოცემა ასილექსის სერიის ფარგლებში გამოვიდა. წიგნის პრეზენტაცია ლიტერატურის მუზეუმში გაიმართა. თამაშ ხენკელის ლექსები მისმა კოლეგებმა და მეგობრებმა დაიკითხეს. ძალიან მნიშვნელოვანი პიროვნება იყო. ან როგორი მციგნობარი, ან როგორი მოქართული, საინტერესო ადამიანი იყო, ნამდვილი პოეტი იყო, ნამდვილი შემოქმედი იყო და რაც მთავარია, უშეღავათო და ნონკონფორმისტი ადამიანი. ბავშვობიდან ძალიან მალე გახდა ჩემი გმირი და ვიყავი მთელი ჩემი ბავშვობა, ახალგაზრდობა და დღემდე აღწევული ვარ მისი. არა მარტო შემოქმედებით, არამედ მისი ცხოვრების წესითაც, ლაპარაკის მანერითაც, მისი იუმორითაც,